გამარჯობა, ვინც არ მიცნობს ვარ Kuji Davituliani, მუსიკოსი და რაღაც ერთგვარად მუსიკის მკვლევარი. ილიას უნივერსიტეტში და კონსერვატორიაში ვასწავლი დიდხანს. და ეხლა ამ წუთას აღარ ვასწავლი, წამოსული ორ ვენაში. მე თვითონ რაღაცები რო ვისწავლო და თან ცოტა დავიცვენო. ლიუს კიდევ აი ზენა არის თუ გახსოვთ ზენას მე ვაკეთებდი ბასიანზე. და ნუ ძირითადად ეს არის. დაინტერესებული ვარ უმეტესწილად ექსპერიმენტული მუსიკით, მაგრამ შესწავლის დონეზე მთლიანად მე-20 საუკუნის მუსიკით ვარ დაინტერესებული. ნაკლებად ალბათ ისეთი ჯაზური მუსიკით, მაგრამ დანარჩენს ყველაფერს მეტნაკლებად ვეცნობი ხოლმე და ვკითხულობ. რაც შეეხება დღევანდელი ლექციის თემას, თუ წაიკითხეთ სათაური არის ინდუსტრიული მუსიკის კონტექსტი, მაგრამ უფრო გრძელი სათაურია ინდუსტრიული მუსიკის პირველი ტალღის სოციოპოლიტიკური კონტექსტი. უბრალოდ ესე არ დაეწია გუშინ და მე დანარჩენ როგორც იქნა, როგორც საშუალება მოგეცა ესე ეგრე და როგორც შევძელით ისე დავატიეთ. კი. და რაც შეეხება ჩემ დღევანდელ ლექციას, უფრო დავარქმევდი საუბარს, მინდა რომ რაღაცნაირად ვისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ არ არის ძალიან კონკრეტული თემა, არის სადისკუსიო და სასაუბრო და უფრო მეტად თუ ჩაერთვებით თქვენს ყველანი და კითხვებს დასვამთ და თქვენს ვარაუდებსაც გამოთქვამთ, გაცილებით უფრო მეტად საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ვინაიდან არის სოციოპოლიტიკური საუბრები და უბრალოდ მუსიკის შესახებ, მაგრამ კონტექსტად განვიხილავთ სოციოპოლიტიკურ თემებს, უყვარს დისკუსია და ამიტომ თუ ჩაერთვებით, კარგი იქნება. საერთოდ მინდა რომ ცოტა ესეთი დიდი შესავალი გავაკეთო. სანამ ინდუსტრიულ მუსიკამდე მივალ და უშუალოდ პირდაპირ გავლენებზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს გავლენები ჯერ კიდევ დაიწყო მე-20 საუკუნის 10-იანი წლებიდან, მაგრამ სანამ აქამდე მივალ, მანამდე მინდა რომ ვისაუბრო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ წლებზე, ოღონდ ეს არ იქნება რაღაც ძალიან ღრმა ისტორიული ანალიზი, უბრალოდ პარალელები მინდა გავავლო, იმიტომ რომ პირდაპირ უკავშირდება თუნდაც ინდუსტრიული მუსიკა მის წინარე სუბკულტურებს. საერთოდ ეს რაც სუბკულტურების ჩამოყალიბება ძალიან აქტიურ ფაზაში შევიდა მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. ნუ ჩვენ ვიცით რაღაც ჰიპების თაობა, რაღაც ფსიქოდელიური მუსიკა, როკ-ენ-როლის აღზევების ხანა ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი იყო ნაწილი რაღაც ერთიანი სივრცისა და რაღაც ერთიანი უწყვეტი ჯაჭვის, რომელიც ალბათ მაინც დაიწყო მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. როდესაც ახალგაზრდა თაობამ ამ რაღაც ომის შემდგომ დაიწყო ერთგვარი ეჭვის შეტანა თავიანთი მამების და ბაბუების საქმეებში, ასევე ის ტაბუირებული თემები, რომლებიც აქამდე იყო სრულიად იგნორირებული, წინა პლანზე წამოწიეს და მთლიანობაში ალბათ ყველაზე დიდი მნიშვნელობის მატარებელი ამ მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის კულტურის განვითარებაში და მათ შორის მუსიკის და ყველაზე მეტად მუსიკის, იმიტომ რომ უფრო მასშტაბური იყო და უფრო მეტ ხალხს უყვარდა და მასებისთვის უფრო მეტად ხელმისაწვდომი იყო სწორედ მუსიკა. და აი ამ მიმართულებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა მოკლედ აი ტაბუირებული თემების გათავისუფლება. ერთ-ერთი პირველები, რომლებიც მსოფლიომ გაიცნო, ეს იყო ბიტნიკები, όμως ეს არ იყო ეს მუსიკალური, როგორც ასეთი, ეს იყო უფრო ლიტერატურის ჟანრი ამერიკის შეერთებულ შტატებში და იგივე ვილიამ ბეროუზი და ჯეკ კერუაკი, ისიც ალბათ ალან გინზბერგი და ვილიამ ბეროუზი ყველაზე უფრო მეტად ახლოს იყო ხოლმე მუსიკოსებთან. საერთოდ რაც ახასიათებდა ძალიან კარგი თვისება იმის, რომ მუდმივად იყო სიახლეების მოყვარული, მუდმივად იყო ახალი თაობის და სტუდენტების გვერდით სიბერემდე 90-იანი წლების ბოლომდე, სანამ არ გარდაიცვალა, მუდმივად თანამშრომლობდა და მეგობრობდა ხან დევიდ ბოუისთან, ხან ჯენეზის პიორიჯისთან, ვიზაც დღეს ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, კურტ კობეინსთანაც ასეთ და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის ადამიანი, რომელმაც ახალი თაობის კულტურაში რაღაც დიდი წვლილი შეიტანა და რაღაც რევოლუციური იდეები შეიტანა, ყველასთან ვილიამ ბეროუზს რაღაც ესეთი ახლო კავშირები ჰქონდა. და ამაზე კიდევ ვისაუბრებ, მაგრამ აი თუნდაც 70-იანი წლების დასაწყისში, 1971 წელს, როცა ჯენეზის პიორიჯი, ვინც იყო ამ ინდუსტრიული კულტურის ლოკომოტივი, ჯერ კიდევ მაშინ უთხრა, როცა Industrial Records-ი, რომელზეც დღეს საერთოდ არ არსებობდა, მაშინ შეხვდა ლონდონში ვილიამ ბეროუზს
Genesis Theory და მაშინ უთხრა რომ შენ უნდა იყო ერთგვარი მოკლე ჩართვა მთელი საზოგადოებისთვის, შენ უნდა დაარტყა ყველას დენი და შოკური თერაპიები უნდა მიაღებინო იმისთვის, რომ რეალურად გამოაფრთხილო და გაათავისუფლო. და თვითონ უილიამ ბეროუზი 50-იან წლებიდან მოყოლებული თავადაც ქმნიდა ექსპერიმენტულ ნამუშევრებს, არა მარტო სტატიებს, წიგნებს და ინტერვიუებს, არამედ პერფორმინგ არტსაც და ასევე თვითონ ინდუსტრიალ რეკორდზეც გამოსცა ერთგვარი music კონკრეტეს დიალოგური საუბრების და field recording-ის ერთგვარი ნაზავი და პლუს ტექნიკა cut-ups, რომელიც არის ესე შემთხვევითობის პრინციპით შეერთებული სხვადასხვა სიტყვები. არა მარტო სიტყვები, სიტყვები იყო დადაიზმის დროს, იმიტომ რომ დადაისტებმა მოიფიქრეს ეს random სიტყვათ შეთანხმებები და ეგრე ლექსებს წერდნენ. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და უილიამ ბეროუზმა მოკლედ ეს ტექნიკაც შემოიტანა თანამედროვე ვიდეო პერფორმინგ არტში, სადაც ესე editing-ით ხან აუდიო და ხან ვიდეო პროდუქციას ქმნიდა ხოლმე. მოკლედ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა უილიამ ბეროუზს თუნდაც ინდუსტრიული მუსიკისთვის, ისევე როგორც სხვა ბევრი რამისთვის. მაგრამ დღეს უილიამ ბეროუზზე როგორც ასეთი არ ვისაუბრებთ. ამის შემდეგ იყო პრინციპში ეს ჰიპური მოძრაობა და LSD-ის ფსიქოდელია და ასე შემდეგ, რომელსაც ნაწილობრივ და დიდწილად სათავე დაუდო 60-იანი წლების პროტესტულმა მოძრაობებმა. და მინდა რომ რამდენიმე წინადადებით ამაზე გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ ევროპაშიც ეს პროტესტული მოძრაობები, რომელიც რიგ შემთხვევებში იყო ხოლმე მემარცხენე მარქსისტული პროტესტული მოძრაობები, ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენდნენ ხოლმე კულტურის ჩამოყალიბებაზე, მათ შორის მუსიკაზე. თუნდაც ეს ჰიპების მოძრაობა ალბათ ესე მტკიცებით ფორმაში არ დავწერე, მაგრამ ალბათ დაიწყო ბერკლიდან, უნივერსიტეტიდან, როდესაც დაიწყეს ამერიკელებმა ვიეტნამის ომის გაპროტესტება და ეს ადამიანები სტუდენტები გამოვიდნენ გარეთ და ვიეტნამის ომის წინააღმდეგ დემონსტრაციების პარალელურად ეს ყველაფერი გადაზარდეს რაღაც ერთიან მოძრაობაში. და ამას მოყვა შემდგომ უკვე ჰიპების მოძრაობა. ეს გარედან რო შევხედოთ უბრალოდ ეს პოლიტიკური ან დემონსტრაციული მოძრაობები არ ყოფილა, ეს კონფლიქტები, უпростоრად ეს მოძრაობები პირველ რიგში კონფლიქტური იყო ოჯახებში. რადგან აი 60-იან წლებში და 70-იან წლებში ინდუსტრიული მუსიკაც მემარცხენე მოძრაობებით მუდმივად იმეორებდნენ, რომ ჩვენ უნდა დავამარცხოთ სამი რამ. პირველი ეს არის საკუთარი ოჯახი, რომ ეს ოჯახის კულტი რაღაცნაირად უნდა დავამხოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში ოჯახია ძალადობის წყარო, რომელიც გვეუბნება, რომ იცხოვრე ესე, არ იცხოვრო ესე, გვსვავს გარკვეული ტიპის ჩარჩოში. შემდეგ უნდა დავამარცხოთ ეს არის უნდა გადავლახოთ სქესობრივი ბარიერები, რომელსაც მამაკაცებს შეუძლიათ, რაღაცები ქალებს შეუძლიათ და ასე შემდეგ. და კიდევ იყო ქორწინება, რომ ეს რაღაც ქორწინების კულტის რაღაცნაირად უნდა დავამხოთ. ეს ყველაფერი თავისი დიდი მნიშვნელობის მატარებელი იყო თითოეული ადამიანის ყოველდღიურობაში. რომ მათ ეს შინაგანი პროტესტი განეხორციელებინათ არა მარტო დემონსტრაციაზე ან სადმე ფესტივალზე, არამედ თავიანთი მეგობრების წრეში, არამედ თავიანთ ოჯახებში და ასე შემდეგ. ანუ თვითონ ყოფილიყვნენ თავიანთი პროტესტის მატარებლები ყოველდღიურობაში. ამის შემდეგ ევროპაში იყო ძალიან პოპულარული მემარცხენე მოძრაობები, საფრანგეთის 1968 წლის ამბების შესახებ თუ ხსმენიათ, სადაც ძალიან დიდი სტუდენტური რევოლუცია მოხდა, გამოვიდნენ სტუდენტები ქუჩაში, ასე გამოვიდნენ შრომელები, სხვადასხვა ქარხნებში დასაქმებულები და მარტის თვიდან მაისის თვემდე ძალიან ისეთი ძლავრი პროტესტი იყო საფრანგეთში, როცა აკარის რა ქვია, ქვები როა დაგებული დამოვიწყდა ხათვად, რა ქვია, ქვაფენილები აყარეს და რაღაცა დაუშინეს პოლიციას და ასე შემდეგ. და მაშინ იყო მაგათი საპროტესტო ესეთი სლოგანი, რომ ქვაფენილს ქვეშ არის სანაპირო პლაჟი. და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ავყაროთ და იქ იქნება ჩვენი ბედნიერი, რაღაც ესეთი ფორმულირება ჰქონდა.
ეს 60-იანი წლების პროტესტი იყო არა მხოლოდ საფრანგეთში, არამედ იყო მაგალითად გერმანიაშიც. გერმანიაშიც მსგავსი ტიპის დაპირისპირებები და ამის მიზეზი, როგორც გითხარით, იყო ეს ერთის მხრივ ძალადობრივი მოცემულობები, მაგრამ მეორეს მხრივ იყო გერმანიაში მაგალითად ის, რომ მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდგომ ის ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები იყვნენ ჰიტლერის დროს, მაგალითად სხვადასხვა პოზიციებზე იყვნენ მოსამართლეები, ზოგი მასწავლებელი იყო, ზოგი SS-ში მუშაობდა, ზოგი ოფიცერი იყო და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი არ წავიდა ციხეში. ნუ რაღაცა მთავარი მოქმედი პირები, ვინც იყვნენ, ისინი კი წავიდნენ ციხეში, ზოგი სიკვდილითაც დასაჯეს და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან ბევრი შენარჩუნდა და ეს ახალგაზრდობა აპროტესტებდა იმას, რომ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მონაწილეები ამ რაღაცა ფაშისტური რეჟიმის, არ უნდა იყვნენ დღეს ჩვენს გვერდით საპასუხისმგებლო თანამდებობებზე და ჩვენ რაღაცა დამრიგებლური ტონით არ უნდა გვესაუბრებოდნენ. ეს შემდგომ უკვე გადაიზარდა ქალთა უფლებების მოთხოვნაში საფრანგეთში, მერე იყო უფასო სწავლა, შემდგომ იყო შრომითი ხელშეკრულებების გაუმჯობესება და ასე შემდეგ. მოკლედ ეს იყო რაღაც ისეთი მემარცხენე რევოლუციური ტალღა, რომელმაც 60-იან წლებში გადაუარა მთელ ევროპას. სწორედ აი ამ რევოლუციური ტალღის შედეგი იყო ის კულტურული მოვლენები, რომელიც მის პარალელურად ვითარდებოდა ხოლმე და ხშირ შემთხვევაში რაღაცნაირად ინსპირაციას სწორედ იმ ადამიანებისგან იღებდა და ნაწილიც იყვნენ ეს ადამიანები ამ მოცემულობების. მაგალითად ამდით შესავალს იმიტომ ვაკეთებ, რომ ინდუსტრიული მუსიკა აი ამ ყველაფრის რაღაცნაირი გაგრძელება იყო და საჭიროა რომ ამაზე ვილაპარაკო. მაგალითად გერმანიაში კრაუთ როკი გაგიგიათ ალბათ, ნუ კრაუთ როკის რაღაც დიდი სივრცე თუ რა კრაფტვერკი ნამდვილად გექნებათ გაგებული. ვინც ეხლა შემოგვიერთდით. მე ის არის, მინდა რომ რაღაცნაირად კითხვებიც გამისვათ ხოლმე, კიდე თქვენს გეტყვით, იმიტომ რომ მე ხანდახან რომ ჩავირთვები, მე ვეღარ შევდებით ხოლმე და ამიტომ გამაჩერეთ და რაღაცები მკითხეთ ნებისმიერი ტიპის კითხვა და რავი, თუ იდეა ან არ დამეთანხმებით, ან დამეთანხმებით, მაგრამ რამე სხვა იქნება, ნებისმიერ შემთხვევაში ჩამერთეთ, კარგი იქნება. მოკლედ, აი 60-იანი წლების ბოლოს გერმანიაში სწორედ ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ 60-იანი წლების მეორე ნახევარში აი დიდ სტუდენტურ დემონსტრაციებში, მაგათმა ნაწილმა დაიწყო მუსიკის შექმნა. და მოგვიანებით ამ ყველაფერს ეწოდა კრაუთ როკი. კრაუთ როკი, ნუ ძალიან ესეთი ტერმინი იყო, შეურაცხმყოფელი ერთგვარად, როგორც ასე კომპოსტოების როკი რაღაცა შეგვიძლია ესე გარდავთვალოთ, რომელიც შეარქვეს ევროპულმა პრესამ დაცინვით, იმიტომ რომ რაღაცა გერმანელებს როკ-ენ-როლი არ გამოსდიოდათ როგორც ასეთი და მაგ. თუმცა არც უკრავდნენ ისინი პრინციპში როკ-ენ-როლს, უკრავდნენ ელექტრონულ მუსიკას. ერთ-ერთი პირველი ესეთი მასებში გამოტანილი ელექტრონული მუსიკა პრინციპში იყო ეს კრაუთ როკის სხვადასხვა არტისტები, ნუ არ გულისხმობ რა თქმა უნდა კეიჯ და შტოკჰაუზენს, ისინი მაინც აკადემიური სივრციდან გამოსულები იყვნენ, ეს ცალკე თემაა მათ თაროშები ამ ეტაპზე, თუმცა მათი გავლენებიც ჰქონდათ აი კრაუთ როკის მიმდევრებს, აი კლასტერი იყო ესეთი ჯგუფი, იყო პოპოლუ, კენი, Tangerine Dream და ასე შემდეგ, და ბევრი კარგი არტისტი. რომლებიც სწორედ აი ამ 60-იან წლების პროტესტის შემდგომ რაღაცნაირად შინაგანი გარდაქმნის სურვილზე მოვიდნენ და ეს გარდაქმნა ასახეს არა მხოლოდ სოციოპოლიტიკურ მოვლენებში, არამედ მუსიკაშიც. და მათი ეს ექსპერიმენტული ავანგარდული სულისკვეთებები არანაირად არ ეხმიანებოდა იმ დროს არსებულ მეინსტრიმს, იმიტომ რომ დასავლეთში, ნუ ძირითადად ამის მწარმოებელი იყო დიდი ბრიტანეთი, მეინსტრიმი იყო მთლიანად გავაერთიანებ ამ როკ-ენ-როლს როცა ვიტყვი, რაც ყველა ბლუზი იქნება როკი თუ შემდგომ პანკი და ასე შემდეგ, რაც ყველაფერი ერთად ვაერთიანებ. მოკლედ როკ-ენ-როლ სცენა იყო მეინსტრიმი მაშინ და ეს გერმანული ექსპერიმენტები დიდად არავის არ აინტერესებდა, თუმცა ძალიან ბევრი პროდიუსერიც იყო ჩასული იმ დროს გერმანიაში და ცდილობდნენ რომ ეს აღმოეჩინათ ახალი გერმანული როკ-ენ-როლ გმირები, მაგრამ ნუ არ გამოვიდათ, იმიტომ რომ არ დააყრნენ პროდიუსერების მოთხოვნებს და არ დაუკრეს ის მუსიკა, რაც პროდიუსერებს სურდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღევანდელი ლექციის მთავარი თემა რაც ინდუსტრიული მუსიკას სწორედაც წარმოიშვა აი ამ დიდ მუსიკალურ კორპორაციებთან დაპირისპირების და გამო. და პლუს რაც თავად დიდი გავლენა იყო კრაუთ როკის, ომონთ უფრო ჟღერადობის კუთხით და უფრო ექსპერიმენტების კუთხით, ვიდრე სოციოპოლიტიკური მოვლენებით, იმიტომ რომ მართალია მე ვთქვი, რომ ეს ადამიანები, ანუ კრაუთ როკის კომუნის მიმდევრები
აი ამ სტუდენტური დემონსტრაციებიდან წამოვიდნენ, მაგრამ მას შემდეგ რაც მათ დაიწყეს მუსიკის შექმნა, ეს პროტესტი მხოლოდ დარჩა მუსიკაში. ანუ ისინი ერთგვარი რაღაც პოლიტიკური სპიჩებით აღარ გამოდიოდნენ ხოლმე. მათ თქვეს, რომ უბრალოდ ჩვენი მუსიკაა ის, რის თქმაც ჩვენ გსურს, ჩვენი მუსიკალური ექსპერიმენტი და უკომპრომისობა, რომ არ ყვებით ტრენდს და ვაკეთებთ მაინც იმას, რაც გსურს, არის ჩვენი პოზიცია. ინდუსტრიულ მუსიკას ესეთი რბილი პოზიცია გარესამყაროს მიმართ არ ქონია. შემდეგ სოციალ ძალიან ბევრი არ საუბრობთ, იყვნენ რამდენიმე ჯგუფი, რომლებმაც გადაწყვეტეს უფრო რადიკალები დამხდარიყვნენ. ერთ-ერთი ასეთი დაჯგუფება იყო ბადერ-მაინჰოფის კომუნა, ესეც უწოდებენ ხოლმე, რომლებიც იყვნენ გერმანელები, დაახლოებული პირები იყვნენ სწორედ აი ამ კრაუდროკის სივრცესთან, ზოგიერთი უკრავდა კიდეც, ამონდუ იყო ესეთი ბენდი და რამდენიმე ადამიანი იქაც უკრავდა და მეგობრები იყვნენ აი ჩემს მიერ ჩამოწვილი გერმანული ბენდებისა. ეს ადამიანები გახდნენ რადიკალი მარქსისტები და ჩამოაყალიბეს სამხედრო დაჯგუფებები. ეს სამხედრო დაჯგუფებები იყო შეიარაღებული დაჯგუფებები, უკანონო და ხშირ შემთხვევაში ესხმოდნენ ხოლმე თავს სხვადასხვა ადამიანებს, მათ შორის რამდენიმე ადამიანი მოკლეს კიდევაც, რომლებიც წარსულში შემჩნეული იყვნენ ფაშისტურ გერმანიასთან თანამშრომლობაში და მოგვიანებით გადაწყვეტეს ფრანკფურტის ბიბლიოთეკა ასევე და შემდგომ მოაწყეს რამდენიმე ტერორისტული აქტიც. ამის შემდეგ უკვე დაიწყო მათი დევნა. და ანდრიას ბადერი იყო მათი დამაარსებელი, რომელიც შემდეგ მე როგორც მახსოვს თვითმკვლელობით დაასრულა თიხეში სიცოცხლე. ნუ მოკლედ ეს დამაარსებლებმა ანდრიას ბადერმა და ლარს უდიქმა, როგორც მახსოვს, თავი მოიკლეს და ნუ აიკრძალა საერთოდ მასთან დაკავშირებული ყველაფერი და ბევრი არც იწერებოდა, იმიტომ რომ არ უნდათ რომ პოპულარული გამხდარიყო და ერთგვარი რომანტიზება მომხდარიყო ამ რადიკალიზმის და რადიკალური ტერორიზმის ხელოვნებაში მით უმეტეს. და იმ ადამიანს მაგალითად აი პოლუს და ამონდუს და ფაუსტს და სხვა ბენდებს, რომლებიც დაკავშირებული იყვნენ რაღაცნაირად ამ ადამიანებთან, ისინი არ იყვნენ ტერორისტები პირიქით, უწევდათ მერე თავის მართლება სირბილი პოლიციაში და ასე შემდეგ, რომ ისინი ნამდვილად არანაირ ჩართულობაში არ იყვნენ ამ რადიკალებს. მოკლედ, აი ამ ყველაფრის ფონზე, რაც მე ახლა მოვყევი, დიდ ბრიტანეთში 1970 წელს ამ ყოვლის შემდეგ, უბრალოდ ბოდიში რაღაც ჩამერთო. რაღაც პლეიერი მაქვს, რომელიც ირთვება მუსიკას, რომელიც აი, მე მგონი გავწი. ისმის ჩემი ხმა? კი, ისმის. მადლობა. 1976 წელს დიდ ბრიტანეთში ჩამოყალიბდა ესეთი ლეიბლი Industrial Records, რომელიც იყო Genesis პიორიჯის მიერ დაარსებული და მისი მეგობრების Thrum and Gristle, მისი ბენდი იყო და ეს პრინციპში ეს ამ ლეიბლის ჩამოყალიბება არ იყო დასაწყისი ყველაფრის. ეს იყო ერთგვარი გვირგვინი 70-იანი წლების პირველი ნახევრის, როცა თვითონ Genesis პიორიჯი და მისი მეგობრები ასევე კაბარე ვოლტერი, რომელიც ძალიან ესეთი სუყე ბენდი იყო და დიდი მნიშვნელობის მატარებელი და კიდევ შემდგომ გამოჩნდნენ უკვე მონტე კაზას ბატონო კლოკ დუარი კიდე ეგეც კი კლოკ DVA კი ასევე leather nan შვედური ბენდი ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი იყო ის რომ მიუხედავად იმისა რომ ეს მოძრაობა რაღაცნაირად იყო დიდ ბრიტანეთში ამ Industrial Records-ის დაარსებამ განაპირობა ის რომ ეს ინდუსტრიული მუსიკის ფილოსოფია გავრცელდა მთელ მსოფლიოში. მათ შორის იყო SPK ავსტრალიაში, რომელიც მთლიანად ჩართული იყო ამ ინდუსტრიულ მოძრაობაში, ასევე სან-ფრანცისკოდან იყო მონტე კაზასა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, ამაზეც ცოტას ვისაუბრებ. და ეს ადამიანები რაღაცნაირად გაერთიანა ამ Industrial Records-მა. გაერთიანა ამბობ, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანები მანამდე ამ ფილოსოფიას, ამ ანტი-მეინსტრიმულ და underground ფილოსოფიას მანამდე არ იზიარებდნენ. პირიქით, ანუ 70-იანი წლების პირველ ნახევარში ეს ადამიანები სწორედაც ამ ფილოსოფიით იყვნენ სავსე, მაგრამ არ იყვნენ ერთად.
და ეს ინდუსტრიალ რეკორდსის დაარსება იყო ერთგვარი ცდელობა იმისა, რომ გაერთიანებულიყო მთელი ეს მოძრაობა და სოციოპოლიტიკური პროტესტი ერთ მთლიანობაში და შემდგომ უკეთესი ოპერირება მოეხდინა თავიანთი ფილოსოფიის. ეხლა რაც შეეხება ამ ფილოსოფიას, სანამ დეტალურად კიდევ ვისაუბრებ ბენდებზე. ძირითადი ლოკომოტივი, როგორც გითხარით, ამ ყველაფრის იყო Genesis Origin, რომელიც 60-იანი წლების ბოლოდან ჩართული იყო ანტი-მეინსტრიმულ კამპანიებში. თავდაპირველად, ეს ანტი-მეინსტრიმი რა არის, რომ ვისაუბრო და რა ფილოსოფია იყო ზოგადად ამ ინდუსტრიული მუსიკის და ინდუსტრიული კულტურის. ისინი ამბობდნენ, რომ მართალია თუნდაც ჰიპები, თუნდაც პანკური მოძრაობა, რომელიც 70 წლების მეორე ნახევარში უკვე ძლავრად იდგამდა ფეხს და თუნდაც როკ-ენ-როლი და ასე შემდეგ, კი ჩვენ ვიცით, რომ ესენი არის თავისუფლების მუსიკა, კი ჩვენ ვიცით, რომ თითქოს ისინი ახალგაზრდობას და სტუდენტებს თავისუფლებისკენ მოუწოდებენ, მაგრამ სინამდვილეში რამდენიმე წელიწადში, თავის ჩასაქმედან რამდენიმე წელიწადში ისინი იქცნენ ჩვეულებრივ ბაზარზე გასაყიდ პროდუქტად. აი თუნდაც რომ გავიხსენოთ პანკი, რომელიც ალბათ ყველაზე უფრო ისეთ რეაქტიულ სუბკულტურად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, თუნდაც ეს პანკური მუსიკა, თუნდაც Sex Pistols-ი, რომელიც არის ყველაზე უფრო ცნობილი კოლექტივი ამ სივრცეში, იმ რეკორდსთან ჰქონდა გაფორმებული ხელშეკრულება და კიდი და უამრავ ჩანაწერს, ასევე დიდი კონცერტები ჰქონდათ, დიდი შემოსავალი ჰქონდათ, წამყვან ჟურნალებში იბეჭდებოდნენ და ასე შემდეგ. By Genesis Origin და მისი მეგობრები ამბობდნენ, რომ სინამდვილეში ეს არის მხოლოდ ფორმა პროტესტის და შინაარსობრივად ეს ყველაფერი პროტესტისგან არის დაცლილი. ანუ მათთვის ეს პროტესტულობის და წინააღმდეგობის და ანდერგრაუნდის გაგება იყო ძალიან კომპლექსური. ეს ყველაფერი გამოიხატებოდა მათ პიროვნულ ინტერპრეტაციაშიც, მათ შემოქმედებაშიც და მათ ცხოვრების წესშიც. როგორც ძალიან ხშირად აი თითქმის ყველა ინტერვიუში Genesis Origin ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა წახვიდე არც ერთ კომპრომისზე, მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავს უნდა ენდო და საკუთარ პრინციპებს. ნებისმიერი ტიპის კომპრომისი, რომელზეც შენ წახვალ, იქნება შენი სიზუსტე. ეს Genesis-მა პრინციპში თითქმის მთელი ცხოვრება შეინარჩუნა და გარკვეულმა ადამიანთა ჯგუფებმაც, მაგრამ ვერამ სხვა შორის მთლიანად ინდუსტრიალ რეკორდსმა, ამაზე ცოტა ხანში ვისაუბრებ. მოკლედ, ცოტა აი ეს ფილოსოფია მთლიანად იყო ანტი-მეინსტრიმული და კორპორაციების წინააღმდეგ მოქმედი. თვითონ სახელით Industrial Records აქვს ორი წარმომავლობა. ერთის მხრივ ეს გამოხატავდა თვითონ საუნდს და ჟღერადობას, რომელიც იყო დაკავშირებული იმდროინდელ სოციუმთან, რაღაც ქარხნებთან, ქარხნებში არსებულ ხმაურთან, იქ არსებულ მძიმე დეპრესიულ შრომასთან და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ ეს იყო ერთგვარი ცინიკური დამოკიდებულება იმდროინდელ ინდუსტრიასთან, მუსიკალურ ინდუსტრიასთან, რომლებიც ხო პრინციპში თავს უწოდებდნენ მუსიკალურ ინდუსტრიას და Genesis Origin თითქოს ამ ლეიბლის დაარსებით ამბობდა, რომ მეც აი რაღაც შემოვედი ინდუსტრიაში, როგორც დიდი ინდუსტრიული კომპანია, სინამდვილეში ეს იყო თავიდან ბოლომდე ცინიკური კონტექსტი, ისინი პირიქით ყველას ეუბნებოდნენ, მანამდე ჯერ კიდევ სანამ Industrial Records დაარსებდნენ, ჰქონდათ გაზეთი, რომელსაც არიგებდნენ უფასოდ და იმ გაზეთში იყო დეტალური ინსტრუქცია, როგორ უნდა ჩაგეწერა ალბომი, იმით რა ქვია, სახლის ხმის ჩამწერით. და რომ საერთოდ არ იყვნენ საჭირო დიდი ლეიბლები და ყველა ადამიანს შეიძლება თავის დამოუკიდებელი ლეიბლი შეიქმნა, ჩაეწერა კუსტარულად აუდიო კასეტები და გაევრცელებინა მეგობრებში ან კომუნაში ან უფრო დიდ მასშტაბებში. მოკლედ ისინი ყველას მოუწოდებდნენ, რომ დიდ ხმის ჩამწერ კომპანიებთან ხელშეკრულებები არ გაეფორმებინათ, იმიტომ რომ ისინი შემდეგ დაიწყებდნენ მათ კონტროლს და მათ ბაზარზე გაყიდვას. 60-იანი წლების ბოლოს ჯერ კიდევ სანამ Industrial Records-ი დაარსდებოდა და სანამ Genesis Origin დაიწყებდა პირდაპირ მუსიკის დაკვრას, მანამდე იყო რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელოვანი წინაპირობაა. ეს არის Come Transmission, ესე ერქვა. იყო performing გაერთიანება, რომლებიც მოღვაწეობა ჯერ დაიწყეს ქუჩაში, გამოდიოდნენ ქუჩაში და პირდაპირ ლონდონის ქუჩებში ატარებდნენ პროვოკაციული ხასიათის თეატრალურ დადგმებს.
ხანდახან ეს იყო სახელმწიფოს კრიტიკა, ძალიან ხშირად ეს იყო დედოფლის კრიტიკა, მაგალითად დაბეჭდეს პორნოგრაფიული გამოსახულებები, სადაც დედოფლის თავი იყო დამაგრებული და შემდეგ პოსტი დაარიგეს ძალიან ბევრ ადამიანთან. თვითონ ეს სახელის come transmission წამოსული იყო დადაისტური მოძრაობიდან, იმიტომ რომ დადაისტებისგანაც ძალიან ბევრი ინსპირაცია აიღო შემდგომ უკვე ინდუსტრიულ მუსიკაში მოღვაწე ადამიანებმა აიღეს. და ეს კამ იყო ცოტა გაურკვეველი სიტყვა, რამე დეფინიციის და მნიშვნელობის მატარებელი არ იყო. როგორც აი მაგალითად დადა არ არის რამე კონკრეტული მნიშვნელობის მატარებელი, რაც დიდი ინტერპრეტაციის საშუალებაც იძლევა. კამ ასევე დაკავშირებული იყო ზუსტად პროვოკაციასთან, რომელიც ერექციის დროს სპერმის გადმოსვლასაც ეძახიან იცით ალბათ და მათ ლოგოზე თავიდან გამოსახული იყო სწორედ რაღაცე პენისი აი ამ ფორმაში და შიგნით იყო ჩასმული ასოები. ცოტა ხანში კი არა და ეხლა შემიძლია ჩაგიგდოთ ეს ლინკი და შეგიძლიათ დაახლოებით მივხვდეთ რა ტიპის პროვოკაციული ხასიათი ჰქონდა ამ ყველაფერს. საერთო ჩატში მე მგონი ჩავარდა, ხო? მინდა გავაზიარო თუ ყველა მტკიცე. რავი, მე მგონი შეგიძლიათ გახსნათ თქვენც და ნახოთ. კი. ჩავარდა კი. და აი ეს ფილოსოფია, რომელიც 1979 წლიდან 76 წლამდე ქონდა ამ Kant transmissions, სლიანად იყო ტაბუირებული თემებით სავსე. ანუ ისინი პირდაპირ ურწყავდნენ ზუსტად იმ წერტილებში, აი გაზიარდა მე მგონი. ხო, ხო ვიდეოზეც ვიწერთ და ვინც უყურებს რომ ნახოს. კი. და ეს ხომ მაგალითად პირველი ფაზა ერთგვარად აი ამ ფილოსოფიის, რომელსაც Genesis Biology და მისი მეგობრები აღწერებდნენ, იყო 1969-1976 წელი, ამ Kant transmission-ის პერიოდი, რომელიც იყო მთლიანად performing arts-ზე ორიენტირებული და რაც თავარია ამივარდა თავიდან ასე რა უნდა ვთქვა, ხო. ეს Kant transmission იყო მთლიანად ტაბუირებულ თემებზე ორიენტირებული და ყველაზე უფრო ტაბუირებულ თემებზე. როგორც გითხარით, ეს იყო დედოფალი, ეს იყო სახელმწიფო, ეს იყო რელიგია პირველ რიგში, ძალიან დიდი დარტყმა მოდიოდა რელიგიაზე, ოჯახის ინსტიტუტზე, მოკლედ ყველაფერი ისეთზე, რაც იყო ძველი და კარგად ფესვგამდგარი და რიგ შემთხვევებში იყო ხოლმე რაღაც ძალადობის ობიექტი და ძალადობის მაწარმოებელი. ნუ ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან შეიძლება კარგად ვერ გავითავისეთ, იმიტომ რომ დღევანდელი ოჯახები შეიძლება ისეთი ძიმი ასატანი არ იყოს როგორც 60-იან წლებში და მანამდე, თუმცა რავი საქართველოს მე მგონი კიდია ბევრი ესეთი ძალადობის მაპროვოცირებელი ოჯახი, მაგრამ ნუ ხო, ეს ამი ინსტიტუტის შერყევა უნდათ ერთგვარად, არ იყო ეს რომ რაღაცა დედის, მამის წინააღმდეგ იბრძოდნენ ან ასე შემდეგ, ეს უბრალოდ ინსტიტუტის ძალადობრივი მეთოდების წინააღმდეგ მიმართული რაღაც ესეთი პერფორმანსი. პირველი ეტაპის შემდეგ 1979-76 წლის, როგორც გითხარით, დაარსდა Industrial Records, რომელიც იყო უკვე მთლიანად მუსიკაზე ორიენტირებული და Cabaret Voltaire-თან ერთად Throbbing Gristle იყო Clock DVA, Leather Nun და Monte Casazza და კიდევ შემდგომ წლებში სხვადასხვა ბენდები მიემატნენ. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჟღერადობას. როგორ დაუშვეს ეს თუ კი ეწინააღმდეგებოდნენ ეს ლეიბლები? არა, ეს არ იყო, კი, არა, ეს ლეიბლებს ეწინააღმდეგებოდნენ, რომელიც იყო დიდი კორპორაციები, რომლებიც ბაზარზე დიდ როლს თამაშობდნენ და ორიენტირებული იყვნენ ფინანსურ მოგებაზე. და ეს თავად დამოუკიდებელი ლეიბლის მთავარი დამახასიათებელი ნიშან-თვისება იყო დამოუკიდებლობა და ავტონომიურობა. ანუ ისინი არ იყვნენ მოგებაზე გათვლილები. პირიქით, ანუ ამ ლეიბლის ჩამოყალიბებით ყველას უთხრეს, რომ თქვენს ჩვეულებრივმა ადამიანებმა შეგიძლიათ ჩამოაყალიბოთ ეს ლეიბლები და თქვენი მუსიკა აწარმოოთ თქვენ თვითონ. არ გახდეთ მძევლები ერთგვარად პროდიუსერები და დიდი ლეიბლების, რომლებიც გეტყვიან რა უნდა დაუკრათ. აი მაგალითად Genesis ვის მუსიკას აწარმოებდნენ მაგალითად, ანუ ის მოუწოდებდნენ რომ თქვენ ესე ქენით და თვითონ არა ვის მუსიკა. თვითონ იყო რომ აი წეღა რომ ბენდები ჩამოთვალე, ის მათავიანთი მხოლოდ და всё, ხო? და კიდევ იმ ადამიანების, ხო, აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არ მინდოდა რომ გამორჩენო და ჟღერადობაზე გადავდივარ და ერთის მხრივ აწარმოებდნენ თავიანთი მეგობრების და რაღაც სამეგობროს მუსიკას და პლუს
ისინი რაღაცნაირად ეძებდნენ ისეთ ადამიანებს, რომელთა მუსიკაც არ ჭირდებოდა დიდ ლეიბლებს. თვითონაც ამბობს Genesis Biology, რომ მათთანაც მივიდა Virgin Records-ი, რომელიც ძალიან დიდი კომპანია იყო და დღესაც არსებობს. და უთხრეს, რომ დაეკრათ რაღაც ისეთი როკ-ენ-როლური მუსიკა, როცა თავიდან წინა პლანზე წამოვიდა Genesis Biology და მათ უარი გაისტუმრეს, რა თქმა უნდა, და უთხრეს, რომ არავითარ მე ინტერვიუში ამბობს Genesis-ი, რომ ისინი თავაზობდნენ ერთგვარად რაღაცა ბლუზური და როკ-ენ-როლური მუსიკის დაკვრას, რომელიც არანაირად არ ასოცირდებოდა იმ სოციალურ გარემოსთან, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდი და ვიზრდებოდი. ეს იყო რაღაცა სრულიად სხვაგვარი ჟღერადობა, ეს იყო სრულიად სხვაგვარი შინაგანი პოზიცია და ჩვენ საერთოდ არ გვინდოდა როკ-ენ-როლის დაკვრა. კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დღევანდელ როგორი აღქმა ინდუსტრიული მუსიკის დღეს ისეთ ადამიანებში, რომლებსაც არ აქვს რაღაც დეტალური ინფორმაცია ინდუსტრიული მუსიკის შესახებ. დღესდღეობით მაგალითად ჩვენ ქვეყანაში თუნდაც, სხვა ქვეყნებშიც სადაც ბევრი ინფორმაციები არ ტრიალებს. ინდუსტრიული მუსიკა ასოცირდება მაგალითად კლუბური ინდუსტრიალ ტექნოსთან, ხო დღეს რო ეს თქვა, ყველას ეგონება რომ საუბრობ ინდუსტრიალ ტექნოზე. 10 წლის წინ მაგალითად როცა ინდუსტრიულ მუსიკაზე ისაუბრებდი, ეგონათ რომ ეს იყო ინდუსტრიული როკი, იმიტომ რომ მერლინ მენსონის და ინდუსტრიალ მეტალი, ასევე რამშტაინის და ასე შემდეგ გავლენებით, რომლებიც ითვლებოდა რომ ინდუსტრიულ მუსიკას აკეთებდნენ. მაგრამ ეს ბენდები, რომლებიც ახლა მე ჩამოთვალე, არიან მესამე ტალღის ინდუსტრიული მუსიკის წარმომადგენლები, რომლებიც არის უბრალოდ რაღაც ისეთი ფორმაც აღარ აქვს, ნაწილობრივ ფორმა შენარჩუნებული და ჟღერადობა შენარჩუნებული ინდუსტრიული მუსიკოსები არიან. ხო, ეს არის პრინციპში მესამე ტალღა, 9 Inch Nails-ი, რომელიც ძალიან კარგ მუსიკას აკეთებს და ასე შემდეგ, მაგრამ ის სოციოპოლიტიკური კონტექსტი ამ ადამიანებს, რომელსაც მე ჩამოვთვალე, საერთოდ არ აქვს და მით უმეტეს ინდუსტრიული როკი, რომელთაც უფრო ინდუსტრიული მუსიკა იყო ცნობილი, საერთოდ არ არის პირდაპირ კავშირში ინდუსტრიულ მუსიკასთან, იმიტომ რომ ინდუსტრიული მუსიკა ეს იყო ელექტრონული მუსიკა, არ ყოფილა როკ-ენ-როლი, პირიქით როკ-ენ-როლის წინააღმდეგობის ხარჯზე დაიბადა და გაიზარდა 70-იან წლებში. რაც შეეხება ხა ჟღერადობას, ვინ დამისვაწეგან კითხვა? მე გკითხე, რომ სხვებს მოუწოდებდნენ არტისტებს, რომ ანუ ლეიბლებთან არ ითანამშრომლოთ. თვითონ თავიანთი სამეგობრო ყავდათ. კი, სამეგობრო და ხო იმის თქმა მინდოდა, რომ ეძებდნენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ჟღერადობრივად რაღაცნაირად თავიანთი ფილოსოფიით ვერ ჯდებოდნენ დიდი კომპანიების ჩარჩოებში და ისეთ ადამიანებს ერთგვარ მუსიკალურ აუტსაიდერებს, რომლებიც ვერანაირად ტრენდში ვერ ხვდებოდნენ თავიანთი ექსპერიმენტული ჟღერადობის თუ განსხვავებული შეხედულებების გამო. და ესეთ ადამიანებს საერთოდაც ეს Industrial Records-ი როცა შეიქმნა და ერთი დის სამეგობრო იყო, სწორედ აი ამგვარი კავშირებით შეიქმნა. 70-იან წლების პირველ ნახევარში მაგალითად კაბარე ვოლტერი, რომელიც ბრიტანული ბენდია, არის ცნობდა პირველ 72-73 წლებში საერთოდ Genesis Biology-ს გვიან გაიცნო, მაგრამ ესენიც ექსპერიმენტულ ჟღერადობაზე ორიენტირებულები იყვნენ. მაგალითად პირველი კონცერტი როცა გქონდა კაბარე ვოლტერს, იქ დაჭრეს კაბარე ვოლტერის ერთ-ერთი ბენდის წევრი, იმიტომ რომ არ დაუკრა როკ-ენ-როლი. ეგონათ ხალხს რომ იქ უნდა დაკრულიყო როკ-ენ-როლი, იმიტომ რომ ჯერ ლაივი საერთოდ ჩატარებული არ ჰქონდათ და გამოვიდნენ ერთ-ერთ კლუბში, შეფილდში და როცა მზად იყვნენ ეს ადამიანები როკ-ენ-როლი მოესმინათ, დახვდათ ძველი სინთეზატორების ექსპერიმენტული მუსიკა და ასევე კლასიკური გიტარა, რომელზეც უკრავდნენ აბსოლუტურად არატრადიციული მეთოდებით და ასევე რაღაც ანალოგური სინთეზატორებით, ასევე field recording-ი შეიარაღებულები დახვდნენ, ხო, მაინც რო რამე? კი და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ამბავი ატყდა და ეს ადამიანი დაჭრეს და ასე შემდეგ, არ გაუწყვეტეს ეს კონცერტი, რაც ბოლომდე დაასრულეს და შემდგომ წერენ კიდევაც, რომ აი ამ დიდი დაპირისპირების შემდგომ მივხვდით, რომ ზუსტად იმ მუსიკას ვაკეთებდით, რომელიც გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა, რომელიც ხალხს არ სურდა, იყო აბსოლუტურად არამეინსტრიმული და ადამიანთა შიშებს განსხვავებული რაღაცის მოსმენისა ესე აფორიაქებდა, ასე ვთქვათ და აწუხებდა. აი მაგ პერიოდში, ეხლა რა პერიოდზეც საუბრობ რა, რაღაც ის არის 70-იან წლები. საკმაოდ ოქროს ხანა, ხო, გამოდის თუ არა? კი, ოქროს ხანა, კი, პრინციპი ოქროს ხანა. რა ხდებოდა პარალელურად საქართველოში, თუ გვაქვს მაგის რამე? საქართველოში კი რაღაც ინფორმაცია მაქვს. საქართველოში ამ კუთხით ინდუსტრიული მუსიკის კუთხით არაფერი არ ხდებოდა საერთოდ, ანუ
არაფერი არ ელექტრონული მუსიკის კუთხითაც არაფერი არ ხდებოდა. იყო VIA 75, იყო ჯგუფი ხომლი და ასე შემდეგ, რომლებიც უკრავდნენ ერთგვარ დასავლური როკ-ენ-როლის პაროდიებს. ეხლა დღეს ამ თემაზე ვერ ჩაგეკრებით, მაგრამ მოდი სადღაც 64 თვეში ვისაუბროთ თქვენ ამაზე, იმიტომ რომ სპორტი გამოაჩენს რაღაც უნიკალურ ჩანაწერებს 75 წლისას ელექტრონული მხოლოდ ვერ ვსაუბრობ ამაზე. ელექტრონული საქართველოში და მე კიდე არ ვიცი. ამის შესახებ ინფორმაცია არ მაქვს, ინტერნეტშიც არ მგონია რომ ამის შესახებ ინფორმაცია აქვს, რომ ელექტრონული მუსიკა. ხო არა, მეც დარწმუნებული ვარ, იქნებოდნენ ვინმე ტიპები, მაგრამ იმდენად არამეინსტრიმული იყო, რომ ხო, ნუ შემონახულიც, რავი, ძალიან ცოტა რაღაც თუ იქნება არქივებშიც ან კერძო ჩანაწერებში, აი. მაგრამ ეხლა კიდე რა მაინტერესებს? სად უნდა იყოს? არა, მაგრამ გავაკეთებ ამ გამოცემის შემდეგ, იმიტომ რომ მე მგონი აქტოვანდებით ყავი. აი, ირაკლი ჩარკვიანი ზე რო ვისაუბროთ ძალიან ისე რა. იყო როდის ნუ 80-იანი წლებიდან დაიწყო 70-იანი წლებში არის. ანუ არანაირად არ ჯდება მაგ ტალღაში შენთვის რო? ცირა არა არწდება ამ ტალღაში ირაკლი ჩარკვიანი. არც არავინ საერთოდ არ გაგონდება ვინმე. ქართული მუსიკალური სივრციდან? პროტესტით შეიძლება გირეული პროტესტ გამოხატოს. მეორე ტალღაში შეიძლება რაღაცა ჩამჯდარიყო, მაგრამ პირველ ტალღაში ინდუსტრიული მუსიკის პირველ ტალღაში არ ჯდება არავინ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცნაირად აი რეცეპტი ლადო ბურდულის ცირეთ შეიძლება ახლოს იყოს უკვე რაღაც აი new wave-თან და ინდუსტრიულ როკთან ცირედაც მე დიდათაც ვერ ვაკავშირებ, მაგრამ ესე ინდუსტრიული მუსიკის პირველ ტალღასთან არა ვერ ვაკავშირებ ვერავის. მიხედავთ იმისა, რომ ვეცნობი ხოლმე ქართულ თემატიკას და აი მე მგონი სანდროს ალო ჩხაკული გვექნის შენგან მე მგონი. ჩემგან არის, მე მგონი ჩემგან არ არის. ხო, ეხა აღარ. ხო და აი სანდრო წკიტიშვილია, რომელიც უფრო იკვლევს ქართულ მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ქართულ მუსიკას და წამიკითხავს მისი რაღაცები, ასევე აი უცნობ მუსიკაში რაღაცები იყო ნანახი მოქვს და ელექტრონულ მუსიკასთან 70-იან წლებში ან ასე შემდეგ ქართულ კავშირებს ნამდვილად ვერ და ანუ აი წარმოდგენა არ მაქვს და ეჭვიც მეპარება რომ რამე იყოს. შუღლიაშვილი. რა არის? შუღლიაშვილი. არა, მიხო შუღლიაშვილი ეს აკადემიური სივრცეა, ანუ აკადემიური სივრციდან არის გამოსული, ინდუსტრიულ მუსიკასთან ესე კავშირი არ აქვს. ჯერ თვითონ იმ ტერიტორიაზე, სადაც თვითონ ჟანრი წარმოიქმნა, იქაც კირთული იყო, რომ ყველამდე მიეღწია და წარმოიდგინეთ, ანუ ჩვენთან ძალიან შეუძლებელია. არა, შეუძლებელია რომ ეგ ყოფილიყო. ანუ შეიძლება ვიღაცას მაგალითად რუსული სინთეზატორი ეთხოვა და რაღაც დაეკრა, მაგრამ არანაირად სუბკულტურულად კავშირში ვერ იქნებოდა, ანუ გამოვიდა. ისიც რაზეც მე ვსაუბრობ, რაზეც გითხარი, აი ცოტა მოგვიანებით რომ გამოაჩნდეთ, ისიც აკადემიური სივრციდან მოდის. აკადემიური სივრციდან მიხო შუღლიაშვილიც იყო, აი როგორც ეხლა ნაზიმ თქვა მე მგონი. ხო და ნაზიმ იყო და ალექს აწერია და მეთქი გავუგებია. ალექს, ანუ ალბათ ალექსანდრე ბაჩოსინიდან არის. ხო, არა, მიხო შუღლიაშვილი სუბკულტურულად საერთოდ არ არის კავშირში, არც ღირადობრივად არ არის კავშირში. ანუ მე ხო თავიდანვე რომ ვისაუბრე, რაღაცნაირად გავმიჯნე ჯონ კეიჯის, სტოკჰაუზენის სხვა აკადემიური მუსიკა და ეს მუსიკა, სუბკულტურული მუსიკა, რომელიც არ არის აკადემიიდან წამოსული, გავმიჯნე ერთმანეთისგან და ესე არააკადემიური ელექტრონული მუსიკა თუ გამოჩნდება, ძალიან გამიხარდება, მაგრამ არალოგიკური იქნება მე მგონი რა მე. ანუ 70-იან წლებში ბოდიში რომს დაეკრა ვინმე სამე ჯენესისის მსგავსი, მეორე დღეს ალბათ დახრეთნენ არა ნამდვილად არ დახრეთნენ მაგრამ ნუ დიდად არ დაიხმარა კი არა მესმის მაგრამ ეს ძალიან გაზვიადებულია რომ 70-იან წლებში ძალიან დაძდებდნენ და რაღაცა ხრედნენ არა ნამდვილად არ იყო ეს ხელშეწყობა არ იყო ვიღაცები გრძელთმენ ვისაც ჰქონდა ერთ-ერთჯერ წაიყვანეს პოლიციაში მაგრამ ესეთი დიდი წინააღმდეგობა არ ყოფილა რომ ამაზე ვუყურე მე შემდეგ დოკუმენტურ ფილმებს თვითონ ინტერვიუებს ვნახე და ესე ცუდათაც არ იყო საქმე როგორც წარმოუდგენთ რომ მართლა ციხეში სვამდნენ მაგის გულისთვის ეგეთ რაღაცები 50-იან წლების მერე ეს დათბობის პერიოდი რო დადგა ნელ-ნელა წავიდა უკან და არ ყოფილა აი მაგალითად 70-იან წლებში რუსეთში იყო ელექტრონული მუსიკა ედუარდ არწემიევი უკრავდა
იყენებდა ტარკოვსკი თავის ფილმებში მის მუსიკას, იყო ძალიან კარგი სინთეზატორული მუსიკა, არ იყო ინდუსტრიული მუსიკა ესეც, მაგრამ ეს ანალოგ სინთეზატორებზე დაკრული და აწყობილი ელექტრონული კომპოზიციები იყო, რომელიც ძალიან საინტერესოა ჟღერადობრივად და კარგად არის მოსასწრაფი. თან იგონებდნენ სინთეზატორებს ახლა და იყო. ხო, მაგრამ აი რაც შეხება მოკლედ ახლა კიდე რამე კითხვა ხო არ არის? ჩვენთან ხო უფრო რაღაც ბენდები არის ხოლმე, აი ქუთაისში რო იმართებოდა 90-იანებში რაღაც კონცერტები იგივე. ხო, რაღაც 90-იანები. კი, ბენდები იყო, და რაღაც წერილი და რაღაც, ხო. ეგ გვიანდელია 90-იანების პერიოდი და საქართველოში ხა იმ დროს იყო მაგალითად აი ვოვა კაჩაროვის მამა ვოვა ქვია მე მგონი ვოვა კაჩაროვს ჰქონდა ბლიცი მე მგონი ბენდი ასევე იყო ბერმუხა რომელიც მე მგონი ყველაზე ძველი ბენდია საქართველოში მაგრამ ეს ადამიანები უკრავდნენ აი რაღაც როკ-ენ-როლს რა რაღაცა ესე დიფარფლივით მუსიკას ან ბიტლზების ქავერებს უკრავდნენ აი ბიტლზების ქავერებს უკრავდა ვოვა კაჩაროვი როგორც მახსოვს იყო ვოვა ქვია არა ვალერი ვოვა არა ვოვა იყო მოგელაძე რომელიც უკრავდა blues mobile band-თან ერთად blues. ეს ყველაფერი იყო, მაგრამ ელექტრონულ მუსიკასთან მოკლედ არ ქონდა ამ ყველაფერს კავშირი. მოკლედ, რაც შეეხება ახლა ინდუსტრიულ მუსიკას, საუბრობდი მეგონი კაბარე ვოლტერზე, ხო, კაბარე ვოლტერმა აი ამ ლაივის შემდგომ ისევ როგორც თქვი ძალიან ახალი ზარისხმევით განაგრძო ექსპერიმენტების ჩატარება თავის მუსიკაში. ეხლა მინდა რომ ჩაგიგდოთ ერთი ლინკი კაბარე ვოლტერის, მინდა რომ მოისმინოთ, რომ დაახლოებით წარმოდგენა შეგექმნათ რა მუსიკაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ეს მკვეთრად განსხვავდება იმ ინდუსტრიული მუსიკისგან, რომელიც ჩვენ ვიცით. ვერ გავიგე რამე მკითხი. ანუ რაღაცნაირად ძალიან dance electronic მუსიკაც იყო, იმიტომ რომ ანუ ძალიან radical chic არის ერთი ტრეკი, ძალიან მიყვარს. ეგ არის უკვე 1991 წლის შემდეგ. ეგ არის მეორე ტალღა. თავიდან არ ქონდა, კი ბატონო. ხო, ეს ეხლა ძირითადი თემა არის 1976-1991 წელი, იმიტომ რომ სოციოპოლიტიკური კონტექსტი და უკომპრომისობა იყო აი ამ პერიოდში. შემდგომ ვიტყვი როგორ ტრანსფორმირდა, სხვა შორის ამ თემაზე წერ ასევე საზე ბლოგებს. პირველი გამოვიდა და ნელ-ნელა თითო კვირაში ერთი გამოვა, სადაც ვისაუბრებ რაღაცებზე ინდუსტრიულ მუსიკაზე, შეგიძლიათ წაიკითხოთ კიდევაც. მე ჯგუფშიც ჩავაგდე ეს ბლოგი შეგიძლიათ. ერთი შესავალი ბლოგი დაიდო და ნელ-ნელა კიდე რამდენიმე ბლოგიც დაიდებ. ეხლა ჩავაგდებ მე კაბარე ვოლტერის ძველ ნამუშევრებს 1974 წლიდან 76 არ იქნება სამწუხაროდ შეიძლება რაღაც საქართველოს თემა იყოს ხდება. არ იქნება მე ჯგუფში რომ ჩავაგდოთ ეს ლინკები ყველა. ჩავაგდე აი გრუპში ჩავაგდე. არ იქნება უბრალოდ ეს ლინკი. სავარაუდოდ საქართველოში შესაძლოა კონდეს არ ვიცი კომპოზიციას ქვიაზე დადამენ ერია მაგრამ ის არის რა ქვია საქართველოში არ იქნება რა აი ძალიან ცუდი ერთი წუთი აი მეორე ჩანაწერს გამოგზავნი იქნებ ეს გაიხსნას წუთი მინდა რომ ამ ჩანაწერიდან იყოს, იმიტომ რომ შემდგომ ჟღერადობა კაბარე ვოლტერმა შეიცვალა. რომ გაგვიზიარო სკრინი? იცი რა, სკრინს გაგიზიარებ, მაგრამ პარალელურად მე მინდა რომ რაღაცები გავაკეთო და მე გავაზიარებ ქუჯი, არ არის პრობლემა. ერთი წუთი გამოვუშვებ ამ სხვა კომპოზიციასაც. აი სანამ დადაისტებზე საუბრობს და რამე ახალზე გადახვალთ, მაგაზე დავამატებ, რომ აი დადაისტებიდან მოდის კათაპ ტექნიკა და ჯენეზის ძალიან ხშირად ახსენებს, რომ აი ეს ტექნიკა მაგისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მე აი ზუსტად 60-იან წლებში სტუდენტებმა და ცნობილმა ხელოვანებმა ვიზუალურ ხელოვნებაში უკვე რუკების დაჭრა დაიწყეს საფრანგეთის, რომ ანუ ჩვენ არ გვინდა გვეუბნებოდნენ როგორ ვიაროთ ქუჩაში და თვითონ რაღაც ალტერნატივ როუთებად დადიოდნენ რა მაგრუკებით და ეგეც ძალიან საინტერესოა. კი, ეს კათაპ ტექნიკას იყენებდა აი როგორც თქვი ვილიამ ბეროუზიც იყენებდა, ესენიც იყენებს, სხვა შორის ჯონ კეიჯიც იყენებდა თავის კომპოზიციებში, თავის დროზე. კი, მუსიკაში ძალიან. კი. აბა აი შევაგდებ იქნებ ამან იმუშაოს.
ჩაგდე ხო უკვე? კი, outer limits. არა, ეს სავარაუდოდ რაღაც ისეთი არხია, რომელიც საქართველოში საერთოდ არ იხსნება. ვაიმე ძალიან ცუდია. ესე იგი, მინდა რომ ქაბარე ვოლტერის 1974-76 წლის ჩანაწერები მოისმინოთ და არ ვიცი რანაირად მოისმინოთ. კაი, მოდი. შენ სანამ ვისაუბრებ, მე შევეცდები იგივე სახელებით, რაც საქართველოში იხსნება აღმოვაჩინო. ოკეი, კარგი. ანუ ჩანელი დავასაბსკრაიბე ახლა და რაღაც ვიდეოები არის და ხსნის კიდევაც და ანუ ამათ აშკარად არა. ეს რასაც ვაგზავნე, ეს არის სუნთლიანად პირველი ალბომი და აი you ქვია და ეგ გახსნა. თვითონ ჩანელზე რო გადახვალ თუ არის ბევრი ვიდეო საკმაოდ. თავარია იყოს Z არის ფოტო, სადაც წერია Cabaret Voltaire 1974-76. ეს გამოუშვა Industrial Records-მა, სხვათა შორის ონის შედარებით გვიან 1980 წელს, როგორც მახსოვს, და ჩანაწერები არის 1974-1976 წლის. შემდგომ Cabaret Voltaire-მა შეიცვალა, მამასაც ვიტყვი, Cabaret Voltaire-მა შეიცვალა ჟღერადობა და გახდა როგორც წეგან მე მგონი სალომემ თქვა, უფრო დენსისკენ მიდრეკილი. საერთოდ მეორე ტალღას ინდუსტრიული მუსიკის ახასიათებდა ის, რომ დენს ელექტრონიკისკენ გადაიხარა რაღაცნაირად და ცეკვაში გადავიდა, ეს რაღაცა პირველი სოციოპოლიტიკური პროტესტი გადავიდა ცეკვაში, რეივში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ ვიცი, ეს საკმაოდ კარგი საკვლევი თემაა და როგორც ვთქვათ, არც ბევრი ადამიანიც არ იკვლევს ამ თემას, ინტერნეტში უამრავ ვიდეოებს და უამრავ ტექსტებს და ნაშრომებს ვერ ნახავთ. საერთოდ ძალიან დიდი პრობლემაა, მე მგონი, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, რომ ეს მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ეს სუბკულტურული მუსიკალური მოვლენები არ ისწავლება აკადემიებში. მე რომ მკითხო, უნდა ისწავლებოდეს ჩვეულებრივად როგორც ესეთი კულტურული მოცემულობები და ძალიან ღრმა კვლევები უნდა მიმდინარეობდეს, მაგრამ რაღაცა ძალიან ხშირად ეს არ ხდება ხოლმე. უფრო აი კულტურის ანთროპოლოგები უფრო მეტად იკვლევენ, ვიდრე მუსიკალური სივრცეები რაღაცნაირად ეს ხდება. მეგონი შემოვა ნელ-ნელა ეგეთ. არა? კი რა, მე მგონი უნდა შემოვიდეს რა. რაღაცას მივაკვლიე. ოღონდ რაღაც 1963 წლის seasons intro. არასწორი. არა, ეს არა. ეს 63 წელს არ იყო Cabaret Voltaire საერთოდ არ არსებობდა. ნუ ხო, მოკლედ იმას ვამბობდი, რომ მეორე ტალღა გადავიდა რაღაც ცეკვაზე ორიენტირდა და ამას თავის მიზეზები პრინციპში აქვს. მთავარია ის, რომ ინდუსტრიული მუსიკა მუდმივად ეძებდა ახალს და ექსპერიმენტს. 70-იან წლებში თუ ექსპერიმენტმა მიიღო ასეთი სახე, 80-იან წლებში საცეკვაო მუსიკა არ იყო რაღაცა ყველასთვის პოპულარული, არ იყო ყველგან არ ისმოდა, ყველა არ უსმენდა და ერთგვარი ელექტრონული საცეკვაო მუსიკა არ გულისხმობ დისკოს გარდა რაღაც თითქმის არ არსებობდა. და იმ 80-იან წლების პირველ ნახევარში სწორედ აი ინდუსტრიული ტალღის მეორე ტალღის მონაწილეებმა დაიწყეს საცეკვაო ინდუსტრიული მუსიკის შექმნა. იყო ესეთი ჟანრი, რომელსაც ერქვა EBM, Electronic Body Music, რომლის ესეთი მთავარი ფლაგმანი იყო თვითონ Cabaret Voltaire-ის და უფრო მეტად იყო Front 242, იყო ბელგიური ბენდი. ამაზე დღეს არ ვისაუბრებ, მაგრამ ისე რომ იცოდეთ, ეს მთელი დღევანდელი ინდუსტრიული ესთეტიკა თუნდაც კლუბებში ჩაცმულობა, ეს ძალიან ბევრი საყურე, ძალიან ბევრი პირსინგი, ტყავის ტანსაცმელები, მათ შორის ფაშისტური სიმბოლიკები, SS-ის ქუდი და ესეთი სიმბოლოები და ასე შემდეგ, რომელიც ესეთი ტრენდული დღეს სადღაც დღესაც არის ტრენდული, მაგრამ უფრო 80-იან წლებში და 90-იან წლებში რომ იყო ტრენდული ჩაცმულობის სტილში და ინდუსტრიულ კულტურას უკავშირდებოდა, შემოიტანა სწორედ აი ამ ბელგიურმა ბენდმა. და აი დღევანდელი მოღწეული ვიზუალური ესთეტიკაც, რომელიც აი ინდუსტრიულ ჩაცმულობასთან ასოცირდება, ძირითადად აი ამ Front 242-ს ეკუთვნის. კაი სადა ხანი მინდა რომ დაუბრუნდე ისე ინდუსტრიულ მუსიკას, ამას მოკლედ ვერ უსმენთ თუ როგორ არის Cabaret Voltaire-ს? არ იხსნება ეს არც ერთი ლინკი და მე ვცდილობ ეხლა რომ რამე ისეთი ნახო რაც ეკის სახელი რო გითხრა ვერ ვნახავთ? Spotify-ზე შეგვიძლია რომ ჩავთოთ ნას. არ ვარ დარწმუნებული Spotify-ზე ეს ჩანაწერი არის თუ არა სიმართლე. რომელი ამ წუთას ვეძებ დადამან Cabaret Voltaire. არის Spotify-ზე არის. არის? კი. Spotify გაქვთ რომ გააზიაროთ თუ გავაზიარო მე?
მე სამწუხაროდ მხოლოდ ტელეფონში მაგ და ამიტომ ვერ გავაზიარებ. აუ იქნებ ვიმეოზე. მე მგონი YouTube-ზე რაც მოიცადეთ აბა ნახეთ, მაგრამ ეს არის? მოიცა? ერთი კი, ეგ არის. Im Februar 1916 gründete Hugo Ball. ეს არის? არა. მე შემილია გავაზიარო. Cabaret Voltaire aus dem da entstand. ეგება ვინმემ გააზიაროთ? მე შემილია გავაზიარო. დიდი ბაჩო გააზიარე შენც. Es kam auch. და მანამდე ვისაუბრეთ საერთოდ ამ კაბარე ვოლტაერზე. კაბარე ვოლტაერის მთლიანი გავლენა იყო დადაიზმისგან და თვითონ სახელიც ეს კაბარე ვოლტერი არის პირველი კაფე შვეიცარიაში, მე მგონი 1916 წელს დაარსდა. და აი ამ კაფეს ერქვა სწორედ ეს სახელი, პირველი დადაისტური კაფე იყო, რაც იგრებოდნენ ეს დადაისტი პოეტები და პერფორმერები. ამის საპატივცემლო დაარქვეს ამ ბენდს კაბარე ვოლტერი. კიდე რაც აუცილებლად უნდა ვახსენო, დადაისტური გავლენების გარდა ძალიან ისეთი თვალშისაცემი იყო ფუტურისტული გავლენა და ამაზე საუბრობდა კიდევაც ჯენეზის ბიორიჯი და სხვა მუსიკოსები. ეს ფუტურიზმი, რომელიც მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში წარმოშობილი მოძრაობა, რომელიც არ იყო მხოლოდ მუსიკალური, ძალიან ბევრი მიმართულების იყო. ფილიპე ტომაზო მარინეტი იყო ესეთი ფუტურისტი, ფილოსოფოსი, პოეტი და სხვადასხვა ტექსტების ავტორი და ასე შემდეგ. მას ეკუთვნის ეს პირველი მანიფესტი, ფუტურიზმის პირველი მანიფესტი, სადაც ყველას მოუწოდებს აჯანყებისკენ და ესეთი პირდაპირი პარალელი, რაც ივლება, ეს არის რომელიც ინდუსტრიულ მუსიკას და ფუტურიზმს ახასიათებს, ეს არის პროვოკაციულობა პირველ რიგში, ეს არის ზუსტად დარტყმები ტაბუირებულ თემებზე და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია ხელოვნება, არა ხელოვნებისთვის, არამედ ხელოვნება ხალხისთვის. ეს არის ფუტურიზმისთვისაც და ინდუსტრიული მუსიკისთვისაც თავარი ამოსავალი წერტილი, რომ ეს ადამიანები ამბობენ, რომ ხელოვნება ხელოვნებისთვის არ არსებობს, ხელოვნება ხელოვნებისთვის არის ნაგავი და პირიქით მუშაობს იმისთვის, რომ ის სისტემა, რომელიც არის ძალადობრივი და რომელიც ჩვენზე ძალადობს, აი ამ სისტემის გაძლიერებისთვის მუშაობს ხელოვნება ხელოვნებისთვის, ამიტომ ჩვენ ყველამ ჩვენი ხელოვნება უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხალხში გამოიწვიოს გარკვეული ტიპის სოციალური ძვრები. და ეს უნდა გავაკეთოთ რადიკალურად. რადიკალიზმი იყო ძალიან ისეთი დამახასიათებელი ნიშან-თვისება როგორც ფუტურიზმისთვის, ასევე ინდუსტრიული მუსიკისთვის. ეხლა პრინციპში მინდა რომ ფუტურისტული ერთი ლიკის მოგასმენოთ, რომელიც არის ლუიჯი რუსოლოსი. ლუიჯი რუსოლო იყო პრინციპში პირველი ფუტურისტი მუსიკოსი, არ ეძახდა თავს მუსიკოს, ფუტურისტი ავტორი, რომელმაც შექმნა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი კომპოზიცია ფუტურიზმში, ასევე ის არის ავტორი ფუტურისტული ანსამბლის ინტორნა რუმორის, რომელიც არის არატრადიციული მუსიკალური ინსტრუმენტების მიერ შემდგარი ანსამბლი, რომელიც გამოსცემს ესეთი მექანიკური დაზგებია, ზოგი გამოსცემს მანქანის ხმას, ზოგი გამოსცემს მატარებლის ხმას, ზოგი გამოსცემს ასე ქარხნის დაზგის ხმოვანებას და ასე შემდეგ. ნუ აი ამ არატრადიციული მუსიკალური ინსტრუმენტებით ქმნიდა ის მუსიკას და მისი ჟღერადობა იყო ტოტალურად განსხვავებული ვიდრე იმ პერიოდის სხვა მუსიკალური ინსტრუმენტები. ჩვენ ახლა დადამენის მოსმენად შეგვიძლია. თუ შეგვიძლია, მოდი მოვისმინოთ ჯერ დადამენი. და მინდა რომ დაუკვირდეთ და წარმოიდგინოთ თუ აი როკ-ენ-როლის მოსასმენად მისული ადამიანები 70 ცენტების პირველ ნახევარში დახვდებოდა ეს მუსიკა, დაახლოებით რა ტიპის რეაქცია ექნებოდა? შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ესეც. კაი, მოდი ჩავრთოთ დადამენი.
მაინტერესებდა ეს რომელი წელი იყო? ეს არის ზუსტად 1974-დან 1976 წლამდე იყო შექმნილი ეს კომპოზიციები. უბრალოდ გამოიცა 1980 წელს და უშუალოდ ეხლა რომელი კომპოზიცია რომელ პერიოდში შეიქმნა დართული დასადგენია, იმიტომ რომ რომ არა თვითონ Genesis Biology და Industrial Records შეიძლება საერთოდ არ გამოცემული იყო ეს ჩანაწერები. უბრალოდ მე ეს შეგროვილი და შენახული ჩანაწერები გამოიცა და ანუ ხო ესე რომელ წელს არის ამ 2 წლის განმავლობაში შექმნილი მთელი ეს რამდენიმე კომპოზიცია, 8 კომპოზიცია მე მგონი როგორც მე მგონი სუპერ მაგარია რა. კი, და პრინციპში ნუ დაახლოებით ხო გაიგეთ, შეგვიძლია აღარ მოვისვინოთ და გავაგრძელოთ საუბარი. დაახლოებით მივხვდით ალბათ რომ ყველა ბენდს და ყველა იმ ერთნაირი და ერთნაირი ტიპის ერთი და იგივე ტიპის ჟღერადობები არ ქონიათ. ანუ ზოგი უკრავდა სხვა ტიპის მუსიკას, ზოგი უკრავდა სხვა ტიპის მუსიკას, მაგრამ მათ აერთიანებდათ ერთიანი ექსპერიმენტული შეხედულებები. ანუ ისინი უკრავდნენ იმას, რაც უნდათ რომ დაეკრათ. ანუ ისინი არ მიდიოდნენ კომპრომისებზე და არ ქმნიდნენ იმ მუსიკას, რასაც ქმნიდა ყველა. ეს იყო მთავარი ამოსავალი წერტილი, თორე რაღაც ერთიანი ჟღერადობა პირველ ეტაპზე მათ არ ქონიათ. აი, Throbbing Gristle, რომელიც არის Genesis Biology-ის ბენდი, უფრო სხვანაირი, უფრო ინსტრუმენტულ მუსიკას უკრავდა. Cabaret Voltaire ამ ეტაპზე სრულად ამ ანალოგური სინთეზატორებით მუშაობდა და field recording-ით და cut-up ტექნიკით. შემდეგ საცეკო მუსიკას უკრავდა, როცა Genesis Biology-მა საერთოდ სხვა psychic-ტივი გააკეთა და რაღაც ფსიქოდელიური პოპს ქმნიდა. მოკლედ, უფრო მეტად ეს ადამიანები იყვნენ ექსპერიმენტით, ექსპერიმენტული ჟღერადობით და ერთიანი ფილოსოფიური დამოკიდებულებებით რაღაცების მიმართ გაერთიანებულები. ეს არ უნდა აღვიქვათ, რომ ჟღერადობრივად ქმნიდნენ რაღაც ერთნაირ მუსიკას. ისევე შეგვიძლია ვისაუბროთ სხვა ბენდებზე. რაც ხო წეგან საუბრობდი ფუტურისტებზე, ცოტა ხანში მოგასმენებთ ამ რაღაც ფუტურისტულ ანსამბლს პრინციპში, მაგრამ მანამდე კიდე ერთ ადამიანზე მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა, ეს არის მონტე კაზასა, იტალიურად კარგად ვერ გამოვთქვა, არ ვიცი როგორ გამოვთქვა, რომ მარტო მაგ ბენდის Kick That Habit Men ქვია. კი, ბენდი არის ერთი ტიპი იყო, ეს ბევრი ვერაფერი ვერ ნახე თავის დროს. კი, სხვათა შორის ესეც ახასიათებს ინდუსტრიული მუსიკის პირველ დაბალს, რომ ვიდეოები, ვიდეო ჩანაწერები, კონცერტები და ასე შემდეგ არ არის, ბევრი არა, თითქმის არ არის, ძალიან ცოტაა 70-იან წლების და დაკარგული ალბათ არ არის ვიღაცების არქივი Genesis Biology-ის პირად არქივებში იქნება, ზოგიერთი ვიდეო დოკუმენტურ ფილმებში გამოყენებული არის, მაგრამ ინტერნეტში ესე ხელმისაწვდომი არ არის. თვითონ თუნდაც ეს მონტე, რომელზეც მე ხავ საუბრობ, იყო საკულტო ფიგურა 70-იან წლებში ინდუსტრიულ მუსიკაში და მანამდე performing arts-იც და ერთი ინტერვიუც კი არ არის ვიდეო, სადაც ინტერნეტში, სადაც შეიძლება შეხვიდე და ნახო ვიზუალურად თანაირად გამოიყურება, რა საუბრობს, როგორი საუბრის მანერა აქვს ან ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ არ იშოვება ინტერნეტში არაფერი, ძალიან შემთხვევით თუ გადააწყდები რაღაცას. ამით დიდხანს ვეძებდი, როგორ უნდა წარმოთქმულიყო მისი იტალიური გვარი და კარგად მე ვერც მივაკვლია. მე მგონი კაზასა, მე მგონი ეს უნდა წარმოიდგინოს. და თვითონ ეს მონტე ესე მოიხსენიებ, რო არ დავიწყნე ხოლმე. მონტეს კონდე კიდევ ერთი დამახასიათებელი ნიშანთვისება, ეს იყო და არა მარტო მონტეს, სხვათა შორის გარკვეულწილად ინდუსტრიულ მუსიკას კრიმინალის არა რომანტიზება, არამედ ინსპირაციის მიღება კრიმინალისგან. კრიმინალისგან როგორც ტაბუირებული თემისთვის ტაბუს მოხსნა. მაგალითად თვითონ მონტე დაჭერილიც იყო რამდენიმეჯერ, როდესაც სწავლობდა კოლეჯში, იმიტომ რომ კონტრაბანდულ სიგარეტს ყიდიდა. ასევე რამდენჯერ რაღაც ხულიგნობისთვის იყო დაჭერილი და ასე შემდეგ. და თვითონ როცა კითხეს, არის სხვა შორის ვინმეს თუ დაგაინტერესებს ცოტა უფრო ღრმად ინდუსტრიული მუსიკა, არის გამოცემული 1983 წლის წიგნი Industrial Music Handbook. სადაც არის ინტერვიუები, თან კარგი დროა 1983 წელი, ინტერვიუებია როგორც Genesis Biology-სთან, ასევე Kuji-თან, ასევე Cabaret Voltaire-თან, მონტესთან და ასე შემდეგ. აი ყველა იმ მნიშვნელოვან ფიგურასთან, რომელიც ინდუსტრიულ მუსიკაში რაღაცას წარმოადგენდა, ყველასთან არის ინტერვიუები, სადაც საუბრობენ ძალიან ღიად ყველა თემაზე და მარტო ინფორმაციის მატარებელი არ არის რაღაც ესეთი მათ ფილოსოფიაზეც არის საუბარი და ასე შემდეგ. შეგიძლიათ შემდეგ დასერჩოთ, არ ვიცი გუგლში თუ არა, მაგრამ წიგნების ტორენტებზე ეს წიგნი ნამდვილად არის.
ხო, საუბრობდი ბოლოს ხო მონტეს. და თვითონ მონტეს როდესაც კითხეს და ცოტას დავწერ კიდევაც ხო საზეც იქნება ვისაც ქართულად მომინდებათ საკითხო, ოღონდ ძალიან ცოტას დავწერ იმდენი ნამდვილად არ იქნება რაც ამ წიგნებში. და როდესაც მონტეს კითხეს რომ რა დამოკიდებულება ქონდა კრიმინალთან და როგორ გაიხსენებდა თავის პირველ პერფორმანსს, მან ხო ჩემი პირველი პერფორმანსი იყო კათოლიკურ სკოლაში, როცა მიმიყვანეს და პირველად მერხზე დამცვეს მთელი კვირა გაუჩერებელ ყვიროდიო, არ გავჩუმებულა, რომ სანამ იმიტომ რომ ძალიან არ მიყვარდა, იმიტომ რომ ეს მონაზონი ჩვენი ამზრდელი მუდმივად ვცემდა ყველასო, პირველივე შეხედვიდან მე არ მოვეწონი და პირველივე დღიდან ვცემდა და ამიტომ მთელი კვირა ყვიროდი გაუჩერებლად. და შემდეგ მეგონა რომ ჩემი მშობლები სახში წამიყვანდნენ და მოხდა ისე რომ როგორც შეპყრობილი ეგრე გამომაცხადეს და წამიყვანეს ბუღდელთან. და მუდმივად იხსენებს ხოლმე ამ როგორც თავის პირველ პერფორმანსს, როცა იყო 7 თუ 8 წელი თვითონ. მოგეთ მონტეც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, ძალიან რადიკალი იყო, ისევ აფიშირებდა აი ამ სექსუალურ თემებზე, აფიშირებდა გენდერზე, რელიგიაზე და ასე შემდეგ. მოკლედ აი ეს თემები იყო ძირითადი მამოძრავებლის ძალა ინდუსტრიული მუსიკისას. მე ხარ ძალიან ბევრ თემას ვეხებით ხოლმე იქით ხანდახან მავიწყდება კონკრეტული აქცენტების გაკეთება, მაგალითად Genesis Theory-ზე აუცილებელია რო ვთქვა, რომ პროსტიტუციის თემატიკა ქონდა წინა პლანზე წამოწეული, როგორც ტაბუირებული თემა. 70-იან წლებში ძალიან ბევრი პერფორმანსი გამდა, ასევე ყიდი და ჩვეულებრივ ყიდი და პორნოგრაფიულ სურათებს, რომელსაც ის და მისი მეგობრები იღებდნენ, ყიდი და იმიტომ რომ თვლიდა, რომ ეს ტაბუ მასზე უნდა მოხსნილიყო. და ამ დიდი პრობლემები ქონდა სხვა შორის შედარებით მოგვიანებით 1991 წელს საქმეც აღიძრა და ბრიტანული პოლიცია შევიდა ჩამოართვეს სახლი ორი ჩამოართვეს სტუდია მთელი თავის პირადი არქივი რომელიც იქ სახლში ქონდა შენახული კონფისკაცია მოახდინეს და ამის შემდეგ გადავიდა ნიუ-იორკში საცხოვრებლად და ცხოვრობდა იქ ჯერ ტაილანდში იყო და შემდგომ წავიდა უკვე ნიუ-იორკში და ნიუ-იორკში გააგრძელა თავის ცხოვრება. და შემდეგ ინტერვიუში იხსენებს კიდევაც, რომ თავარია დარჩე უკომპრომისო და პრინციპული ადამიანი და არ შეეგუო არასდროს არავის და როდესაც დადგა საკითხი რომ მე ბრიტანეთში შემქონებას ერთი წამითაც არ დავფიქრებულ ვარ რომ ან სასამართლო დავები მქონოდა ან ასე შემდეგო უბრალოდ ავდექი წავედი ნიუ-იორკში და გავაგრძელი იმ საქმის კეთება რომელიც ძალიან მიყვარდა. პრინციპში აი Genesis Theory იყო ის ცენტრალური ფიგურა, რომელმაც ეს მთლიანად ინდუსტრიული მუსიკის პირველი ტალღა ამუშავა. შემდგომ უკვე 90-იან წლებში ძირითადად გენდერის თემატიკაზე მუშაობდა, გადაიკეთა სქესი, მან და მისმა მეგობარმა ლედი ჯეიმ გახდნენ ეგრეთ წოდებული პანდროგენული ერთობა, არა მამრობითი, არა დედრობითი, ორივე ერთად და თან არც რაღაც ესე შეგვიძლია ვთქვათ. რაღაც ერთიანობა, როცა არ მოიხსენიებენ ისინი როგორც არც ქალი და არც კაცი. ხოჭოს ინტერვიუებშიც როცა ინგლისურენოვანია, იქაც არ მოიხსენიებენ ან she თან he თან. ყოველთვის ორივე წერია ხო. მოგეთ Genesis Theory-ი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, გარდაიცვალა აი ერთი თვენახევრის წინ. მე მგონი თუ ზუსტად მახსოვს ლეიკემით. ახლა. თორმეტში 14 მარტს გარდაიცვალა. ხო, სადღაც მარტის შუაში. კითხვები ხომ არ გაქვთ კიდევ სანამ რაღაცნაირ ერთგვარ იმას გავაკეთებ, რა ქვია, მეგონი ნელ-ნელა უნდა დავასრულოთ. მე ვიტყოდი რაღაცას. აბა გისმენ. როგორ გგონიათ აი, ანუ პოსტ შენ როგორ გგონია მე ინდუსტრიული მუსიკის შექმნა რეალურად ის რომ ისეთი მუსიკის კეთება დაიწყო Genesis Theory-მა საიქიქთივისთან ერთად, მანაც რობინ გიქსო იყო და დისციპლინ რო არის ლაივი რაღაცა არანორმალურობა რო ხდება სცენაზე და უცებ ხდება, რომელიც უფრო შედარებით მარტივად აღსაქმელია და შედარებით უფრო ემოციური. ანუ ამის მიზეზი რეალურად ანუ იმდენი პროტესტი თითქოს როგორც ინდუსტრიალში იყო, აქ აღარ ჩანდა. კი, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა შორის აი მაგაზინს დავწერე სტატია და სადაც ჯერ არ იქნება, მაგრამ სადაც 3-4 კვირის მერე მე მგონი მაგაზინს მოუწევს სტატია, რომ რა იყო მიზეზი ამ ყველაფრის. ამის მიზეზი ჩემი გადმოსახედიდან ესე მტკიცებით ფორმაში ვერ დავიწყებ ამ ყველაფერზე საუბარს, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან იყო რამდენიმე. პირველი, Genesis Theory-ის შემოქმედება რაღაცნაირად შეგვიძლია დავყოთ 4 ნაწილად. პირველი ეს Come Transmission, შემდეგ ეს Throbbing Crystal და პირველი ტალღა, შემდეგ Psychic TV და შემდგომ ეს უკვე პანდროგენული 90-იან წლები.
პირველ რიგში ალბათ ეს იყო რაღაცნაირად ასაკობრივი, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ქმნიდნენ ამ მუსიკას, ასაკით იყვნენ შედარებით ახალგაზრდები. დასაწყისში ინდუსტრიული მუსიკის 1976 წელს თუნდაც ან მანამდე სანამ ინდუსტრიალ რეკორდსი შეიქმნებოდა, ეს ადამიანები იყვნენ გამოუცდელი ახალგაზრდები, რომელთაც ჰქონდათ დაუოკებელი უკომპრომისო პროტესტი რაღაცების წინააღმდეგ. რაღაც დროის გასვლის შემდგომ ეს ადამიანები გახდნენ უფრო კარგი მუსიკოსები, იმიტომ რომ ისწავლეს მაგალითად დაკვრა. პირველ ეტაპზე საერთოდ არ იყო საჭირო რომ შენ დაკვრა გწოდნოდა. უფრო კარგად გაიცნდნენ მუსიკალურ ერთობას და განვითარდნენ როგორც მუსიკოსები. ისინი მუდმივად თვითონ ამბობენ, რომ ისინი მარტო მუსიკოსები არ იყვნენ, ისინი იყვნენ თავიანთი პოლიტიკური შეხედულებების სპიკერები და ეს ხელოვნება იყო უბრალოდ საშუალება იმისა, რომ თავისი პოლიტიკური და სოციოპოლიტიკური შეხედულებები რაღაცნაირად ხალხამდე მიეტანათ. უბრალოდ ფორმისთვის აირჩიეს კულტურა, თორე თვითონ ეს ყველაფერი იყო თავის რაღაცა შინაგანი პიროვნული პოზიცია და 1974-1991 წლებში ზუსტად აი ეს დუღილის პროცესი იყო, სადაც მთავარი წინა პლანზე იყო ეს უკომპრომისო პროტესტი რადიკალური ტაბუირებული თემებისთვის. ამის შემდგომ რატომაც პირველი ტალღა ცოტა გაფანტული გახდა, იყო ჯენესის პიორიჯის მიერ დაშლა ტრაბინ გრისელის და გადართვა სხვა მიმართულებაზე. ეს იყო ვიცი რომ დამთავრდაო ინდუსტრიული მუსიკის ესა ეპოქაო. კი, და გადავიდა psychic TV-ზე, რომელიც იყო ფსიქიკური ახალგაზრდობის ტაძარი და უფრო ფსიქოდელიური და ფილოსოფიური კუთხით დაიწყო ადამიანებთან ურთიერთობა. თუ აქამდე ეს იყო რადიკალური, ისეთი ძალიან ბუნტარული, რაც თქვა ეს ზუსტად ამ ფუტურისტული ინსპირაციებით, შემდგომ ეტაპზე მან თქვა, რომ ეს პროცესი დამთავრდა, რაღაც ეს აფეთქებები და ელექტროშოკების პროცესი დამთავრდა, ეხლა ადამიანებთან უნდა მივიდეთ რაღაც უფრო ფილოსოფიურად. და ეს შემდეგ დაიწერა კიდევაც წიგნი, ეს ფსიქიკური ახალგაზრდობის ტაძრის ბიბლია, შემდეგ კულტის ჩამოყალიბდა და აი ეს კულტი არსებობდა 10 წლის განმავლობაში 1991 წლიდან 1991 წლამდე, სანამ კიდევ რაღაც ახალი ეტაპი არ მოიფიქრა ჯენესის პიორიჯიმ თავის ცხოვრებაში. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ ჯენესის პიორიჯის და სხვაებიც ამბობენ, რომ ეს ჩვენი დამოკიდებულებები და ჩვენი მუსიკალური ხედვები უნდა იყოს ჩვენ პიროვნებასთან პირდაპირ სინქრონში. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი შეხედულებების ყოველდღიურობაში გამტარები. და ყველა ინტერვიუში თითქმის პიორიჯი საუბრობს, რომ უნდა იყო უკომპრომისო, არასდროს არ უნდა წახვიდე შენ თავთან კომპრომისებზე, ყოველთვის უნდა იყო პრინციპული, სულ ამას ამბობს და ძალიან კარგი ინტერვიუებია, ძალიან ისეთი კარგი ფიგურა იყო კულტურაში ნამდვილად ჯენესის პიორიჯი და გულწრფელი რაც თავარია, მუდმივად ამბობს, რომ უნდა იყო გულწრფელი და არავისთან, არც მეგობრებთან, არც ოჯახთან, არც ტრენდთან, არასდროს არაფერზე კომპრომისი არ უნდა წახვიდე, მხოლოდ შენი თავი უნდა იყო და არავინ და არაფერი სხვა. და აი 80-იან წლებში უფრო გადაერთო აი ამ რელიგიურს ვერ ვიტყვი, ალბათ უფრო ფილოსოფიურ მოძრაობაში 10,000-მდე ადამიანი იყო გაერთიანებული ამ ფსიქიკური psychic youth-ში, psychic youth temple მე მგონი ეს ერქვა. 10,000-მდე ადამიანი იყო სოფლიოს ძალიან ბევრ სივრცეში გაერთიანებული და ისინი აი ამ ფსიქიკური ახალგაზრდობის ტაძრის მთავარი ამსახველი წერტილი არ იყო გურუს და მისი ქვეშევრდომების დამოკიდებულება. ეს იყო ის რომ ყველამ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს, უნდა უარყოთ ყველაფერი რაც აქამდე ვიცოდით და უნდა დავიწყოთ ჩვენ საკუთარ თავში ფიქრი. და შემდგომ როცა 1991 წელს როცა შეწყვიტა არსებობა, პიორიჯიმ თქვა რომ შევწყვიტეთ იმიტომ, რომ ბევრი ადამიანი ჩვენში ეძებდა გურუს, რომ მე უნდა ყოფილიყავი და ჩემი მეგობრები ფანი კოზი, რომელიც მასთან ერთად იყო ძალიან დიდხანს, უნდა ყოფილიყვნენ გურუები და უნდა გვეთქვა ჩვენ მათთვის რა გავუკეთებინა და ჩვენი მიზანი ეს არ ყოფილა, პირიქით ჩვენ ყველას მათ უთხარით, რომ თქვენ უნდა მიხედოთ თქვენ თავს. უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ერთად და ერთმანეთთან გავაზიაროთ ჩვენი შეხედულებები. და ნუ მე გადაერთო უკვე პანდროგენულ ერთობაში. მოკლედ მე მგონი უნდა დავასრულო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ თემაზე ვისაუბრე იქ-აქ და შეიძლება რაღაცები დამოწა. თუ შემთხვევით რამე კითხვები დაგჭათ, იცი რა, არ ვიცი, თუ უნდა დაასრულე, მაგრამ პირობა უნდა დაგვიდო, რომ კიდე გვექნება შენთან საუბარი. ისე ვერ გაგიჩნდა. მე ღია ვარ, შემიძლია ვისაუბრო რა შევარჩიოთ რაღაც თემები, ყოველთვის შემიძლია ვისაუბრო ხოლმე. კითხვები ხო არ გაქვთ, ან რამე კითხვა ხო არ დაგჭათ, ან საბეჭდება ხო არ დაგებადათ, ან შეიძლება მე გამორჩა ლოგიკური ჯაჭვში რაღაცებზე საუბარი, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაზე ერთად ვიყარაკე და აბა მითხარით რამე.
იცი რა, ეს რაღაცა კრიმინალ ძალიან იმაზე, ძალიან ზღვარზე რო იყო. არა? კი, ზღვარზე კი არა, ბევრს გადაახულიც ჰქონდა ეს ზღვარი. ან ეგ კიდე საინტერესო თემაა, ძალიან კარგი დაკვირვებაა. 70-იან წლებში არა მარტო ევროპაში, არამედ შეერთებულ შტატებშიც იყო ეს ტრენდი, რომ ყველაფრის ესთეტიზაცია შესაძლოა მოხდეს. ანუ ყველაფრის ინსპირაცია, ყველაფრისგან ინსპირაციის აღება, ყველაფრის ესთეტიზაცია. ეს მაგალითად ჩარლი მენსონმა რომ მოაწყო საშინელი მკვლელობა შტატებში, როცა რომან პოლანსკის ცოლი და მისი მეგობრები ამოხოცა, ისინიც მუსიკოსები იყვნენ, ისინიც რამდენიმე ალბომი ჩაწერილი ჰქონდათ და ისინი თვლიდნენ, რომ მათ შეეძლოთ გაეკეთებინათ ეს. ანუ გავლენებზე რო საუბრობთ, ანუ სავარაუდოდ ძალიან ცუდი გავლენებსაც იწვევდა, ხო, ეს ყველაფერი? ძალიან ცუდ გავლენებსაც იწვევდა, მაგრამ საბედნიეროდ ეს ცუდი გავლენები არ იყო მასშტაბური. მასშტაბურად ეს იყო კარგი გავლენა, ის რომ ტაბუ მოხსნილიყო რაღაც თემებს და რეაქტიული და ისეთი რევოლუციური ყოფილიყო თემატიკა, მაგრამ ზოგიერთმა ის გაიგეს სადაც პირდაპირ, ხო და ეგ კი ხო, რაც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომელიც არ არიან მზად მათი ფსიქიკა იმისთვის, რომ ყველაფერი გაიგონ. მაგრამ ხო, რაც არაკორექტულ დასმებს არ გავაკეთებ, მაგრამ რაღაცნაირად დადებითი როლიც ითამაშა არა მარტო კრიმინალმა, ზოგადად აი ამ რეაქტიულობამ, აი ამ ტაბუირებული თემების მოხსნა. მოკლედ, ესეთი მსხვერპლი ყოველთვის სამწუხაროდ იქნება ხოლმე. და რავი, ეს რატო მოხდა კიდევ საინტერესოა, ეს ალბათ განპირობებული იყო რევოლუციებით. ანუ ჯერ რაღაცნაირად თუ დავაკვირდებით, თუნდაც მე-20 საუკუნის დასაწყისში ფუტურისტების და დადაისტების მოძრაობა გაჩნდა მას შემდეგ, რაც იყო რუსეთის რევოლუცია, როცა მოვიდნენ ეს კომუნისტები და ბოლშევიკები და მენშევიკები, სხვადასხვა ქვეყნების სათავეში მოაწყეს რევოლუციები, ამის შემდეგ დაიწყო დაბადება რევოლუციურმა კულტურამ. 70-იან წლებში და 60-იან წლების ბოლოს რაღაცნაირად ეს ყველაფერი მოხდა ზუსტად აი პოლიტიკური დემონსტრაციების ფონზე და დემონსტრაციების აი პარიზის მოვლენების შემდეგ, გერმანიის მოვლენების შემდეგ, ანტი-ვიეტნამის ომის დემონსტრაციების შემდეგ და ასე მოკლედ ეს რევოლუციური ტალღები რაღაცნაირად კონვერტაციას ახდენდა ხოლმე კულტურაში და აისახებოდა ის რადიკალიზმი, რაც იყო პოლიტიკაში, შემდგომ უკვე კულტურაში. ეს რავი ახასიათებს ზოგადად ადამიანთა ერთობას ესეთი რაღაცები ახასიათებს. კიდე რაც აუცილებლად მინდა ვთქვა, რასაც საუბრობდნენ მუდმივად ამ industrial records-ის გარშემო შეკრებილი ადამიანები, ამ უკომპრომისობის გარდა აუცილებელია, ისინი ამბობდნენ, რომ აუცილებელია შექმნათ თქვენი კომუნები, ის ადამიანები, პატარ-პატარა ჯგუფები, რომლებიც აზროვნებენ თქვენაირად, ფიქრობენ თქვენაირად, თქვენერი შეხედულებები აქვთ, აუცილებლად უნდა შექმნათ პატარ-პატარა კომუნები და მართთან ერთად იარსებოთ, იმიტომ რომ თუ იქნებით მარტო, ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ანუ უნდა იყოს რაღაც პატარა ჯგუფთან ერთად, რომელიც იზიარებთ ერთიან შეხედულებებს, მხოლოდ ესე შევძლებთ სისტემასთან დაპირისპირებას, ну იყოს კაპიტალიზმის დამარცხებას და აი ამ სისტემის წინააღმდეგ წახსოვს, რომელიც არის მოძალადე, რომელსაც უნდა რომ ყველაფერი მართოს, ყველაფერი აკონტროლოს და რაღაცნაირად ჩვენ ამ კონტროლიდან უნდა ამოვარდეთ და არ ვითამაშოთ მათი თამაშის წესები. ესეც მუდამ თანახმდა მანათ ინდუსტრიული მუსიკის ფილოსოფიას. კიდევ რამე კითხვა ან ასე შემდეგ ხო არ გაქვთ ვინმეს? აი წიგნი რო ახსენეთ, მაგის სახელი რო ჩაგვიგდოთ ან PDF-ი თუ გაქვს? ჩავაგდე აი Industrial Culture Handbook ესე ქვია. მადლობა დიდი ჩანს. არაფრის. მოკლედ რა ალბათ ბევრი რამე გამომრჩა, იმიტომ რომ რაღაცა რო ლაპარაკობ ხოლმე რაღაც ბევრ თემაზე ერთად ვილაპარაკე და რაღაცები შეიძლება გამორჩა, მაგრამ რაღაცებს დავწერთ ცისთვის, შეგვიძლია წაიკითხოთ და რავი რაღაცებს შეგვიძლია მე მომავლისთვის. ესო იქნება უილიამ ბეროუზის იმაზე რომ ვისაუბროთ და ჯენეზისის ურთიერთობაზე, რამხელა გავლენის მომხდენი იყო უილიამ ბეროუზთან ურთიერთობა. კი, ამაზე სხვა შორის ფიქრობ, რომ ეხლა დავწერო სტატია. მან საიზუსტად მაგაზე დავიწყო, მაგრამ რამდენიმე სტატია უნდა. ძალიან უყვარდა უილიამ ბეროუზი ჯენეზის და კი, ნამდვილად ესე იყო და საყვარელი იყო და ბეროუზი. 1991 წელს გამოუშვეს კიდევაც ერთობლივი ჩანაწერი ნიუ-იორკში ჩავიდა ჯენესის ბიორიჯი და იქვე ჩაწერა ბეროუზთან. ზუსტად არ მახსოვს რა ქვია, მაგრამ შემიძლია ეგეც ჩავაგდო, ერთი წუთი ამასინოთ გავაზერე კიდევაც. ძალიან საინტერესოა, ეს არის აი field recording-ი, cut-ups ტექნიკით და რაღაც ისე ინდუსტრიული ესთეტიკით შეფუთული ალბომი, მთელი ალბომია.
Nothing here now but the recording ესე ქვია და ეხლა გაგიზიარებთ. კი, მოკლედ მე მორჩი, მადლობა მოსმენისთვის. თუ შემთხვევით მანამდე კიდე რამ კითხვა დაგებადათ, მოგერიდებათ, მაგრამ მეგონია ან არ დაგებადათ, ან გერიდებათ ამას შემდეგ. მოკლედ მადლობა რომ მომისმინეთ. ძალიან დიდი ინფორმაციული იყო საკმაოდ მადლობა. რამდენი რაღაცა არის რა მუსიკაზე და ზოგადად რა რომ რაც არ ვიცი და უნდა იცოდეს ადამიანმა და საინტერესო იყო ძალიან რა. მადლობა. კუჯი, ძალიან დიდი მადლობა და დიდი ხნით არ გემშვიდობები. მადლობა. ნახვამდის მადლობა. მადლობა, კარგად. კარგად.